და ნამდვილად შესანიშნავი გაცა ახალწლო განწყობა არის. ჩვენთან ერთად არიან ნინო ჩხეიძე და ზალიკო ბერგერი. ზალიკო, მოდი შენიც დავიწყო. ზალიკო, მითხარი, როგორი წელი იყო შენთვის 2022 და რა სელოდები ჯადოსნული 2023? პირველ რიგში ყველას გილოცავთ ამ ლამაზ სტუდიაში ახალ წელს, ხმებსაც, გაჭირვებულ ბეჭდურ საქართველოს ბედნიერება და სიხარული და ჯანმრთელობა მოუტანოს ვერავით. აბარა. რაღაცნაირად. აი მე რას გვიპი? მე არი ყოველთვის. კი, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი გადასარევა. Everything will be very, very good. All the best is starting now. This is very true. შესანიშნავი ნინო, შეხორა ძალიან წარმატებული წელიწადი, როგორც დაგმოვიდა შემოგმეს და მომღერავს და ასევე ძალიან საინტერესო. იდა ყველა კვირას გადართავდა ამის სიმღერა ახალი. და შენ სატელევიზიო გადაცემას არ უყურებ ზალიკო? ხო და რომ უყურებ, ესე იგი მარტო ნინოს ფიტია და ამის ახალი ქიტი ყობა. შირის სტუმარია, ღამის ტაიმის. ზალიკო შირის სტუმარია. ხო მაინც ესე დოლარები და დოლარი ევრო. შენი წელიწადი ნინო. მე ძალიან კარგად შევაჯამებდი და კარგი წელი მქონდა. დავიწყე მუშაობა რუსთავში. ძალიან მიხარია და მეამაყება. ამთო, მოდია. უკეთეს ერთად დაიწყეთ. ერთად დავიწყეთ. მოდი ერთად. მე დავთოს დებიუტი შედგა თავი ორის ეთერში როგორც წამყვანების და ბედნიერი ვარო პლუს წამყვანობისა ძალიან ბევრი კარგი მეგობარი შევიდა. ნამდვილად ასე. გადაგვდებით და გიურგინას გაიზით უეტი ეუბები და დაბადებით. მეგობრები შევიძინე და ძალიან მაბედნიერებს ეს ამბავი. 2023-ს უკეთეს ველოდები რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი მადლობა 2022 წელს. ნამდვილად კარგი წელი იყო. მე უკვე საახალწლო ეთერი მიმღავს. მე დაგვიგინდას. მეც დავიყვან ხვალავთო რომ მართლა ჯადოსნური ღამე ელოდება ღამის პრაიმტაიმთან ერთად ხვალ რუსთავი ორის ეთერში ჩვენს მაყურებელს. და მოდი მაყურებელს მივმართოთ და მივგელოცოთ კიდევ ერთხელ, ესე იგი ვუსურვოთ ბედნიერი ახალი წელი. მივგელოცოთ. და რას ვუსურვოთ, რაც ყველა. ყველას მინდა მოგილოცოთ ახალი წელი ბედნიერების, სიყვარულის, სიხარულის, სიკეთის და ყველაფერი კარგის მომტანი ყოფილიყოს თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის. გილოცავთ. გილოცავთ. გილოცავთ ხუთიანას გელოდებით ნიუ-იორკში. აკუ ფალას. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს. ახლა კი თქვენს გილოცავთ კიდევ ერთხელ. ჩვენ. ჩვენ. აბა როგორ წეს გალი თუჯა იზრა თუ დაგვანია. არავის ეთერს აღარ აძლევს. ნიუ-იორკში წელი იყო და იწება.